ჰქონდა ინფორმაცია, რომ პატარკაცის შვილს უთხრეს, რომ დაამხე სააკაშვილი და არათუ დაგიბრუნებთ შენ ქონებას, დაგიმატებთ ზემოდან. დაგიბრუნებთ, ვის უნდა დაებრუნებია, რუსებს? ხო, ხო, წაქცეული ქონდათ? კი, გამოქცეული იყო იქ და არაფერი, ბევრი არ ვერაფერი იქ რაც ქონდა, ის იმაზე ხელი არ მიუწვდებოდა. ეხლა რა ხდება საერთაშორისო ასპარეზზე? ჩვენ გვაქვს, ესე იგი, მონაცემები, რის საფუძველზეც ვერაფრით ვერ გვეტყვიან მაპზე უარს. ჩვენ გვაქვს უკეთესი მაჩვენებლები, ვიდრე რუმინეთს და უნგრეთს ქონდა, როცა ნატოში მიიღებდნენ. ანუ არ უნდათ, ძალიან არ უნდათ ჩვენთვის ამის მოცემა, მაგრამ მონაცემები, რომელიც გვითხრეს, რომ ესენი უნდა გააკეთოთო, ის გავაკეთეთ გადაჭარბებით. ამიტომ ძალიან მძიმე მდგომარეობაა, რომ არ მოგვცენ. და აი ამ დროს მერკელი ამბობს, მე ხა ამას არ გიყვებით მოყოლილს. ხო ხვდებით, იქ ვარ. მერკელი ამბობს, რომ მე ამას ვერ ვიზავ, ანუ კენჭისყრამდე, ხო ის ხო უნდა კენჭი ეყაროს, იმიტომ რომ შევპირდი პუტინს. აი ესე რამე მიკიბულ მოკიბულად კი არ ამბობს. აი ესე პირდაპირ, რომ შევპირდი პუტინს. ძალიან ძნელია ჩვენთვის უარის თქმა. რა შეიძლება მოხდეს ისეთი, რაღაც უნდა მოხდეს ისეთი, რის გამოც ეს დღის წესრიგიდან უნდა ამოვარდეს, ხო? თუ ვინმეს გახსოვთ, 7 ნოემბრამდე სანამ მივიდოდა, პირველი რის გამო დაიწყო, რის გამო შეიკრიბნენ და რა გააპროტესტეს? გირგვლიანის ამბავი ხო არ არის შემთხვევით? ვაუ, გირგვლიანი ერთი წლის წინ გარდაიცვალა. კი, ვიცი, მაგრამ გვიან დაიწყო ბადრიმმა ეს კამპანია, ეგ მახსოვს. პირველად რაზეც შეიკრიბნენ. ანუ ოქრუაშვილი. ხო, ეს იყო ხალხი, რომელიც ორი კვირის წინ უბრალოდ წყევლიდა და მიწაში დევდა ოქრუაშვილს, დღეს შეიკრიბა იმისთვის, რომ ოქრუაშვილი როგორ გაბედე დიქტატორო სააკაშვილო და ოქრუაშვილი მოხსენიო. და როგორი ვითარებაა, ხო? ესენი ძაბავენ ვითარებას. ჩვენ უნდა მივიღოთ მაპი. ამავე დროს, ესე იგი, არ უნდა იყოს არეულობა, მაგრამ არც უნდა დაგვამხონ. ანუ, ხო ხვდებით? მაპის მოცემა არ უნდათ და შეიძლება დამხობა უნდათ. თითქმის ყოველ საღამოს ოპოზიცია მოდიოდა და ხვდებოდა ნინოს ოთახში, გვხვდებოდა ჩვენ. რა უნდოდათ ვერ გაიგებდი. მართლა გიორგი, ე ყოველდღე მოდიოდნენ და სამწუხაროდ. ოპოზიციისთვის ამ ქვეყანაში ბუნებრივი მდგომარეობაა სამწუხაროდ. არა, იმიტომ რომ სინამდვილეში მათ უნდოდათ არეულობა. და ეს იყო ძალიან ცხადი. ბოლოს უკვე აი ნუ სუნი ხო იდგა და ხმაური ხო იყო და რაღაცა და ბოლოს მე არ ვიცი, ესე მახსოვს, მაგ დროს იყო მე მგონი, შეიძლება სხვა მიტინგების დროს იყო, ნინო ბურჯანაძე ამბობს, რომ უბრალოდ აღარ შემიძლია არც მუშაობა და არაფერი, მაგის ფანჯრების წინ ხდებოდა ეს ყველაფერი და როდესვე ხო უნდა დამთავრდესო ესო რა. და მერე ეს მართლა ძალიან გაიწელა, ეს თავისთავად ცუდი იმიჯივით იყო რაღაცა და მოკლედ გადაწყვიტეს, რომ ეგება და თან მილევად მდგომარეობაში იყო. აი რა მოხდა მაგ დროს, მე ეგ არ ვიცი. და მგონია, რომ უფრო მშვიდობიანადაც შეიძლებოდა. მაგრამ დაშვება იმისი, რომ პირიქით ისინი ამას ელოდებოდნენ და ჩასაფრებული იყვნენ, იმიტომ რომ როდესაც ეს გაიყვანეს აქედან, იქ ცემატყება კი არ ყოფილა თავიდანვე. რო გაიყვანეს, უცებ მოზღვავდა ბევრი ხალხი, აი ჩასაფრებულები, აი დაშალეს ჩვენი და ისინი უკვე შეიარაღებულები იყვნენ და დაერიან პოლიციას. იქ ეხლა ძალიან სერიოზული ცემატყეპა იყო და გულწრფელად რო გითხრათ, პოლიციას ძალიან გაუჭირდა მათი გაჩერება, იმიტომ რომ გაბეშებულები, ის ერთი კადრი რო გაქვთ თქვენ, ეგრე არ იყო, ალყაში მოიქციეს და ურტყავდნენ გამალებული და ეგ არავინ იქ არა დაუჭერიათ და არაფერი. ანუ ამ ფაქტმა, ხო, ამ ფაქტმა ძალიან არია სიტუაცია კიდევ უფრო, მაგრამ ნუ მინელდა მერე რა, ეხა რას იზავდნენ, ეხა მოერია პოლიცია დააშოშმინა. და მე რაც მაქვს მოსმენილი, მე მარტო იმას ვყვები რა. მე არ ვიცი რატო მოხდა შეტაკება დარბევის დროს. რო მიიღეს გადაწყვეტილება, რომ უნდა დაიშალოს ეს მიტინგი. ეგ სად მიიღებოდა ეს გადაწყვეტილება? ნუ ვანოსთან ერთად რა. მე მგონი ნინოს კაბინეტში ვიყავით, როცა ელაპარაკებოდა, ან შეიძლება ვანოსთან კაბინეტში. ვინმე იყო, ვინც აი აქტივისტი მომხრე იყო დარბევის და ვინც აქტივისტი მოწინააღმდეგე, თუ გახსენდებათ? არა. ანუ მე ეგეთ ჯგუფში არ ვყოფილვარ. მაგრამ ის რო ნინომ არ იცოდა, ეგ ტყუილია. ყველამ ყველაფერი იცოდა. ძალიან ცუდი ჩანაწერი იყო, ალბათ კი ბატონო უკანონოდ მოპოვებული თუ რაღაცა, როცა პატარკაციშვილი ეუბნება, ანუ აქედან ეუბნებიან, რომ ესკალაცია არ გამოვიდაო და ეს ეუბნება, რომ და ხო გაქვთ იარაღიო. და აი მანდ უკვე ძალიან აირია მიშა რა, იმიტომ რომ თურმე ლაპარაკი იყო დაცვის იარაღზე. და თუ გაქვთ იარაღი, თითქოს ისე გამოდიოდა, რომ ტელეიმედში არსენალი დევს. და ხო, მანდ მოხდა ის, რომ სპეცნაზი შევიდა იმედში. იარაღის ამოსაღებად შევიდა იმედში? ანუ, ეხა მე არ მინდა კიდევ თქვა იქ რას ეუბნება რა, იქ ეუბნება, რომ მოკალიო ვიღაცაზეო, ან ეს, ან ესო და ისე ქენით, რომ მაგას დაბრალდესო. უბრალოდ ზუსტად ტექსტს ვერ ვიხსენებ ეხა, იმიტომ რომ ძალიან ხრიალებდა, მაგრამ ეს, აი ამას, ეს ზუსტად გავიგე. ის აი რაღაც იმით ლაპარაკობს რა, გაისროლეთ, რომ ესკალაცია მოხდესო და ეს ეუბნება, რომ არ გამოგვივიდაო და ხო გაქვთ იარაღიო და ისე ქენითო, რომ იმათ დაბრალდესო. არაფერი ისეთი არ მომხდარა რა, ეხა სპეცნაზს არ აფრთხილებენ, რომ იცი რა, იქ ძალიან კარგი გოგო-ბიჭები არიან და თავზე ხელი გადაუსვით. სპეცნაზს ეუბნებიან, რომ იქ რაღაცა ხდება, იარაღია და სპეცნაზს თავისი ისა აქვს. წესები, როგორ უნდა შევიდეს და იქ ეხა ის ბინ ლადენი დახვდება თუ რა ქვია, გიორგი თარგამაძე სპეცნაზს მაგაზე არ აფრთხილებენ რა. მაგრამ მანდ იყო ის, რომ საგანგებო მდგომარეობის გამოაცხადა. აი საგანგებო მდგომარეობა რო გამოაცხადა, რო დაჰკრეს ფეხი ევროსაბჭოდან და ევროკავშირიდან და ნატოდან და ჩამოვიდნენ, რომ ნუ არა იყოს საგანგებო მდგომარეობა თუ გაქვთო ვერ მიგიღებთ, მაპს ვერ მოგცემთო.